Sky News-ის საგამოძიებო სიუჟეტის ავტორი ამბობს, რომ ლარსის გამშვებ პუნქტზე თავად ნახა საქართველოდან რუსეთში ძვირადღირებული დასავლური წარმოების ავტომობილები როგორ გადახავდათ. ჟურნალისტები ყვებიან, რომ თბილისიდან ლარსამდე ავტომზიდებს გაჰყვნენ, რომლებსაც Range Rover-ის უახლესი მოდელები გადაყავდა და გამშვებ პუნქტთან ავტოპარკში მრავალი ძვირადღირებული მანქანა აღმოაჩინეს, რომლებიც მათი თქმით რუსეთში შეჰყავთ. Sky News-ი უწყება, რომ მანქანები ზოგჯერ თბილისის შოურუმებიდან, ზოგჯერ საქართველოს პორტებიდან, ხანაც კი ევროპიდან ან აზერბაიჯანიდან მიჰყავთ. მას შემდეგ, რაც ევროპულმა სახელმწიფოებმა სანქციები დააწესეს, საქართველომ საკუთარი აკრძალვები შემოიღო რუსეთში მანქანების გაგზავნაზე. თუმცა არსებობს მისგან თავის არიდების უამრავი საშუალება, რაც შესაძლებელს ხდის მანქანების გადაზიდვას. მიუხედავად იმისა, რომ გაერთიანებული სამეფოს ავტომწარმოებლები და ხელისუფლება ამტკიცებს, რომ ამ არაოფიციალური სავაჭრო გზების აღმოსაფრულად ყველაფერს აკეთებს, ჩვენი გამოძიების ალბათ ყველაზე საოცარი დასკვნა არის ის, რომ საქართველოში ადგილზე არავინ არ ცდილობს დამალოს, რაც ხდება. ყველამ იცის, რომ ეს მაღალი ხარისხის ევროპული მანქანები რუსეთში არ უნდა მიდიოდეს, მაგრამ ისინი საზღვარს ყოველდღე სათითაოდ მაინც გადიან. ყველამ იცის, რაც ხდება, მაგრამ არავინ არაფერს არ აკეთებს, რომ შეაჩეროს. მედიის ცნობით, მანქანების გასაყვანად აუცილებელი დოკუმენტაცია მზადდება. მათ შორის ერთ-ერთი გზა ავტომობილების სომხეთში რეგისტრირება და განბაჟება, სადაც სატრანზიტო სარეგისტრაციო ნომრებით ისევ საქართველოს გავლით რუსეთში შედიან. წელს 8 თვეში საქართველოდან უცხოეთში ავტომობილების რეექსპორტი რეკორდულად გაიზარდა. ყველაზე მეტი მანქანა ყირგიზეთში გაიყიდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, რეექსპორტზე გასულ ავტომობილებს შორის 1000-ობითა 2022, 2023 და 2024 წლებში წარმოებული მოდელები. მათ შორის 100-ობით Land Rover-ები, Lexus-ის, Lamborghini-ის, Ferrari-სა და სხვადასხვა ტიპის მოდელის ძვირადღირებული ავტომობილები. ხიანან საქართველოსთან გაყვანილი ავტომობილების რაოდენობამ 57000-ს მიაღწია, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი რიცხვია და საინტერესოა ის, თუ რომელ ქვეყნებში გადის და ამ მხრივ ყველაზე პირველ ადგილზე არის ყირგიზეთი, სადაც 698 მილიონი დოლარის ღირებულების ავტომობილები გავიდა და ახლობით 19000 ავტომობილი, მაშინ როცა წინა წლებში ამ ქვეყანაში მხოლოდ რამდენიმე მილიონი დოლარის ავტომობილები იყიდებოდა. გადის თუ არა სანქცირებული მანქანები საქართველოდან რუსეთში? ავტოიმპორტიორთა ასოციაციაში ამბობენ, რომ მსგავსი რამ თეორიულად დასაშვებია, თუმცა მისი შესრულება რთულია. როგორც ალექსი ნონიაძე ამბობს, იმის გამო, რომ აზერბაიჯანის საზღვარი დაკეტილია, ყაზახეთს ავტომობილების გაყვანა ლარსეთ რუსეთის გავლით უწევს. შესაბამისად, მას შემდეგ, რაც ავტომობილები საზღვარს გადაკვეთს, სად მიდის, არავინ იცის. არ აქვს მნიშვნელობა, არ ვიცი, ვერც დაუშვებ და ვერც გამოვრიცხავ. ოფიციალურად გადის რეექსპორტი ცენტრალური აზიის ქვეყნებში, მერე ის დილერები, რომლებიც არიან ყაზახები, ყირგიზები, არ ვიცი, მიყავთ თავიანთი ქვეყნებში, მიყავთ სხვა მესამე ქვეყანაში შესაყვანად, ყველა ვარიანტი უნდა გაიარონ ლარსი და რეექსპორტზე უნდა გაუშვან აუცილებლად ყაზახეთში და ყირგიზეთში. მეცაც გეტყვით, იქაც აი ახლა ვესაუბრე მე წარმომადგენლებს ასე ვთქვათ, საქართველოს საელჩოს ყაზახეთში და იქაც იყო ინფორმაცია მომეწოდეს, რომ რამოდენიმე ასე ტრაილერი დაკავებულია, რომ არ შევიდა ყაზახეთში. ექსპორტზე იყო და რატო არ შევიდა ყაზახეთში, ხო? ანუ ისინი წერდნენ ამას. რობანი მოტორშიკი აღნიშნავენ, რომ კომპანია სანქციებს იცავს, თუმცა DCT-ის ქვეყნებიდან რუსეთში ავტომობილების გატანას ის ვერ გააკონტროლებს. კომპანიის დამფუძნებელი იმ სქემაზე საუბრობს, რითაც რამდენიმე თვის წინ საქართველოდან რუსეთში ავტომობილები შედიოდა. ერთი პერიოდი იყო, რომ სომხეთში გადადიოდა და იქიდან ხდებოდა მისი სომხური რეგისტრაციის შემდეგ გადასვლა იმაში, რა ქვია, რუსეთში ავტომზიდებით მოდიოდა, ეს პატარა ავტომზიდები, თითო-თითო მანქანა ხდებოდა მისი გადაფორმება, ეგრე რომ გარბენი არ ქონდა, ხდებოდა მანქანის დარეგისტრირება რეექსპორტზე სომხეთში. Ну, შესაბამისად, მე უკვე, ну, ჩვენ დაინტერესდით და ნახეთ, რომ ეს მანქანები ითვირთებოდა დიდ 9-10 მანქანიან ავტომზიდებს ვერ დაგვადანაშაულებ, იმიტომ რომ ჩვენ სომხეთში ვყიდით. თუ შიგნ დარჩავწდები და თვითონ არც არ იმას ვიზავ. საქართველოდან რუსეთში ავტომობილების გაყვანის ფაქტს გამოეხმაურა შარლ მიშელი. მან თქვა, რომ უკრაინაში შეჭრის შემდეგ რუსეთის სანქციების აღსრულება რთულია, რადგან რუსეთი ცდილობს ბლოკადას დაუპირისპირდეს. შემოსავლები სამსახურში კომენტარს არ აკეთებენ. უწყება ჯერ კიდევ თებერვალში გაკეთებულ განცხადებაზე მიგვითითა, სადაც წერია, რომ დიდი ბრიტანეთიდან საქართველოში ისეთი საქონლის იმპორტი, რაც შეიძლება სამხედრო მიზნებისთვის გამოიყენონ, მთლიანი იმპორტის მხოლოდ 1% შეადგენს და საერთაშორისო სანქციების დაწესების შემდეგ ის 40% არის შემცირებული.